სოფლის მეურნეობის მინისტრმა წერომაში თანამედროვე სარწყავი სისტემა დაათვალიერა წეროვანის სადემონსტრაციო ნაკვეთზე, რომლის სრული ფართობი 298 ჰექტარს შეადგენს. ხუთი ერთეული რენეკის ფირმის მორსარწყავი მექანიზმია დამონტაჟებული. სისტემას წყალი მდინარე ქსნიდან უწყვეტ რეჟიმში მიეწოდება. სარწყავი სისტემა მცენარის ვეგეტაციის პერიოდის კონტროლის საშუალებას იძლევა. სარწყავ წყალში საჭირო ქიმიკატების დასასუქების შეტანა ხდება, რაც ნათესებზე მინერალების ნორმირებულ მიწოდებას უზრუნველყოფს. წერომანის სადემონსტრაციო ნაკვეთზე ამჟამად ხახვი, ხორბალი და ნიორია დაწესილი. საგაზაფხულო კულტურებიდან კი მოხდება პომიდორის, ბადრიჯანის, ბულგარული წიწაკის, ბროკოლის და სიმინდის კულტურების წარმოება. Თითოეულ პირობს შეუძლია როგორც წყლით მორწვა, ამავე დროს თხევადის ასუქით გადანაწილებულად მიიღოს მიწამ ეს თხევადის ასუქი. ჩვენ აქ შესაძლებლობას გვაძლევს ეს თანამედროვე სისტემები, რომ ორჯერ მივიღოთ მოსავალი, გვაქვს ახლა დათესილი ატყობთ ხორბალი, შემდგომ აქ დავთესავთ ბროკოლს და სხვა კიდევ სხვადასხვა ერთწლიან სცენარებს, რომლითაც შესაძლებლობა გვექნება არა მარტო ქართულ ბაზარზე, არამედ ექსპორტზეც გავიტანოთ მიღებული პროდუქცია. ამ საწყავი სისტემების უპირატესობა ის არის ძირითადად, რომ ოპერირების ხარჯი აქვს ნაკლები, შეგვიძლია შევიტანოთ სხვა სახის სასუქები, აგრეთვე ქიმიკატები და ძირითადად მექანიზაციის ოპერირება აღარ გვიწევს ამ ხელ ამ ტერიტორიებზე და პროექტი ხდება უფრო რენტაბელური. სოფლის მეურნეობის მინისტრმა დღესვე ჟურნალისტებთან ერთად წეროვანის თანამედროვე ტიპის სათბურში პომიდვრის მოსავალი აიღო. პომიდვრის კრეფის პროცესში ზაზა გოროზიამ მასმედიის წარმომადგენლებთან ერთად პირადად მიიღო მონაწილეობა და აღებული მოსავალი სარეალიზაციოდ გდანის რაიონში მერის იაფი პროდუქტის ბაზარში ჩააბარა. ერთ ჰექტარზე გაშენებული ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილ სათბურში პომიდვრის ჩითილები თანამედროვე ტექნოლოგიით გამოიყვანეს. წლის განმავლობაში აქ 300 ტონა მოსავალს აიღებენ. ახალი სათბურის სახელმწიფოს დაფინანსებით აშენდა. მშენებლობაზე ადამიანი იყო დასაქმებული. მისი ამოქმედების შემდეგ კი მუდმივი სამუშაო ადგილი 30-მდე ადგილობრივმა მიიღო. მსგავსი ტიპის სათბურების მოწყობა საქართველოს სხვა რეგიონებშიც იგეგმება. ეს არის არასეზონური პროდუქცია სასათბურებო ორნეობაში მოყვანილი, რომელიც ჩდება ბევრად იაფი ვიდრე სეზონურ ვიდრე უცხოეთა შემოტანილი პროდუქცია და ჩვენი მიზანია, რომ ქართულმა პროდუქციამ ჩაანაცვლოს ის უცხოური პროდუქციები, რომლებიც არიან დღესდღეობით ბაზარზე დომინანტური. ძალიან საინტერესო იყო, ძალიან აზარტული და აღმოჩნდა, რომ უკლებლივ ყველა ჟურნალისტი, რომელიც იყო აქ, აღმოჩნდა ძალიან კარგი აგრონომები. შემოთავაზებაც მივიღე სათბურის მფლობელისგან.